სულეთ ეთანხმები მსვენელის მოსაზრებას და ჩვენ მარტო ვიშვიში არ გვმარა. ამისათვის არის საჭირო ნაბიჯების გადაზმა. და რა არის ეს ნაბიჯები? ელემენტარულად, ახლა მხოლოდ და მხოლოდ საუბარი იმაზე, რომ არ ვარგა რაღაც კრიტიკა. არა, მაგრამ ქმედებით უნდა ვაჩვენოთ ხალხს, აი თუნდა ძალისმენელს, ქმედებით უნდა ვაჩვენოთ, რომ არსებობს ის ძალა, რომელსაც შეუძლია იმ ამოცანების გადაჭრა, რაც ქვეყნის წინაშე დგას. აუცილებელია ის, რომ არ დავტოვოთ ოცნება ნაცმოძრაობის წინაშე პირისპირ. აუცილებელია ის, რომ შეიქმნა სხვა კიდევ მიზიდულობის ცენტრები. აუცილებელია, მე მაგალითად ღია ეთერში შემიძლია თქვა, მე მიყვირს ამ თამაში, რატომ არის ზოგიერთი პარტია აყოლილი ნაცმოძრაობას, მას როდესაც სრულიად შეიძლებაა, ვისაც აქვს ამის რესურსი, ვისაც აქვს მედიაზე წვდომა, ელემენტარული ტექნიკური საშუალებები, მოდი შეეცადონ იმას და ერთობლივად შევეცადოთ, რომ გაკეთეს სხვა ცენტრებიც. სხვა მიზიდულების ცენტრები, რატომ იყრიებება მხოლოდ და მხოლოდ დაუშვა, რატო ხდება მოლაპარაკება ამ ორ სუბიექტებს შორის? ჩამოყალიბდა ორი სუბიექტი, ნაცმოძრაობის ფრთა, ასე ვთქვათ, თავისი ნატეხებით და აქ ოცნება. დანარჩენი, ვისაც არ აქვს სურვილი ითამაშოს ამ ორის თამაში, იქნებ როგორმე დავიდეთ ერთად, იქნებ მოძებნოთ საშუალება, რომ საზოგადოება ასე თქვა შემოვიკრიბოთ ჩვენს გარშემო და ვაჩვენოთ, რომ ამ მოლაპარაკებებში ეს იქნება საარჩევნო კანონი, ეს იქნება თუნდაც საელჩოში მიმდინარე მოლაპარაკებები, ეს იქნება სხვადასხვა საკითხები. აქ შექმნა ჩვენ ისეთი პოლიტიკური და რაღაცნაირია მორალური კლიმატი, რომელიც აიძულებს ოცნებასაც და ნაცმოძრაობასაც გაითვალისწინოს ჯანსაღი საზოგადოებრივი აზრი. ჩვენ არ უნდა დაუტოვოთ ცარიელი მოედანი. როგორც გამოთქმა არის, რომ ეშმაკი შედის იქ, სადაც სიცარიელია, იქ შედის, სადაც რა ადგილსაც დაუტოვებს შენ გულში, იმით შემოდის შენახა სუბიექტი. დღეს ჩვენ ასეთი სუბიექტი მოედანზე, გამოკვეთილი სუბიექტი. როგორ არა ცოცხლობ, როგორ არა გამოდივართ, საუბრობთ, ზოგი იღებს რაღაც პროცენტს, ზოგი ვერ იღებს, ამას ამ შემთხვევაში მნიშვნელობა არ აქვს. თავი არის ის, რომ ის გამოკვეთილი სუბიექტი არ არის, რომელიც საზოგადოების დიდ ნაწილს, რომელიც ჩვენაირად ფიქრობს, როგორც ეს მაყურებელი ფიქრობს, როგორც ჩვენ ფიქრობთ, მაგრამ ვერ ხედავს თავისი ინტერესების გამომხატველ ძალად. ამიტომ აუცილებელია დღეს პასუხისმგებლობის ქონე ყველა პოლიტიკურმა სუბიექტმა მოძებნოს თავისთავში ის ზალა, დასნენ ერთად და შექმნან ისეთი მიზიდულობის ცენტრი, რომელიც აიძულებს ერთისმხრივ ხელისუფლებას ანგარიში გაუწიოს, კი უნდა ნაცმოძრაობასთან დაჯდომა, კომფორტულია მისთვის. ნაცმოძრაობასთან დაჯდომა, როცა უნდა თავში წამოაწყავს ცხრა წელი სისხლიანი რეჟიმი, ცოცხები, რაღაცა და ასე შემდეგ. ეს ფუფუნება უნდა მოუსმოს ოცნებას. პირიქით, აქ უნდა დადგეს და აიძულოს, რომ დაილაპარაკოს იმ ხალხთან, რომელსაც ასე მარტივად ვერ წამოვარტყამს თავზე ხელს ერთი მხრივ და მეორე მხრივ საერთაშორისო თანამეგობრობა უნდა იცოდეს. მან ხო ძალიან კარგად იცის. თუნდაც მიხეილ სააკაშვილმა თავისი პირი დამხინა, რომ 2003 წლების ეგრეთ წოდებული პროპაგანდირებული ვარდების რევოლუცია, ეს იყო რუსული პროექტი. და რომ ამერიკის საელჩო აქამდე რო თავს აღხვევდნენ, რომ პროდასავლური ძალების მიერი ამერიკის საელჩო თუმცა წინააღმდეგი ყოფილა ამ პროცესის. ასევე ამერიკის საელჩო დღესაც წინააღმდეგია, დასავლეთის დღესაც წინააღმდეგია რევოლუციური სცენარების. ანუ ისინი თანმიმდევრულები არიან. თანმიმდევრულები არიან, ხოლო ნაცებისთვის, როდესაც აქაც არათანმიმდევრულობაა, როდესაც მათ ჭირდებათ, მაშინ პროდასავლურ დროშას აფრიალებენ, მაგრამ როცა ჭირდებათ, თავისუფლად შეუძლიათ უშვერი სიტყვებით მოიხსენიოს სტრატეგიული პარტნიორის ელჩები და დიპლომატები და საერთოდ მათი ხელისუფლების, იმ ქვეყნების ხელისუფლების წარმომადგენლები. სწორედ ამიტომაც დღეს არის აუცილებელი მიმართა ყველა პოლიტიკურ სუბიექტს, რომელსაც აქვს თავისთავში იმის სფერა, რომ შეუძლია დამოუკიდებელი თამაში და გამოვიდეს პოლიტიკურ მოედანზე, შექმნას ის მიზიდულობის ცენტრები, ვისთან დაიჯდომილია. არ არის აუცილებელი, მაგრამ ეს ერთი შეიქმნას. შეიქმნას ორი, სამი, ვისაც როგორ შეუძლია და აჩვენოს ოცნებას, აჩვენოს საზოგადოებას, საერთაშორისო თანამეგობრობას და რასთავარია უფალს, რომ ჩვენ შეგვიძლია სწორი ქართული პოლიტიკის გატარება. თუ ეს იქნება მიღწეული, მაშინ ეს თამაში ჩაიშლება. სხვა შემთხვევაში ეს გაგრძელდება აღმავალი ხაზით. ახლა ნახეთ რა ხდება. სამი დღეა, მთავარი თემა საქართველოში არის ბუშტებს გაუშვებენ თუ არ გაუშვებენ.
Маши როდესაც ტერიტორიულ ოკუპირებულ ქვეყანაა კოვიდი მძვინვარებს ჩვენს გარშემო 200 კილომეტრში ომი მიდის როდესაც აი ასეთი სერიოზული დაპირ გლობალური დაპირისპირების ეპოქაში ვცხოვრობთ ასეთი ეკონომიკური გამოწვევებია ჩვენ ქვეყანაში და ამ დროს საუბრობთ ბუშტი და შეშა არის თუ არა დანაშაულის იარაღი ეს უნდა დავამთავროთ ამიტომ მოუწოდებ ყველას რომ იქნებ მოძებნო ძალა იმისათვის რომ დავსვით მოგწოს არ მოგწოს ერთმანეთი ეს ერთი თემაა არ მოგწოს ორი ჯგუფი დაждდეს სამი ჯგუფი დაждდეს ოღონდ თავარი არის რომ თამაში კოაბიტაზე თამაში რომელიც მიმდინარეობს ეს ჩაიშალოს თორე შემდეგ კვლავ აღმოჩნდებით იმ დრამის წინაშე რაც არაერთხელ ყოფილა საქართველოში ორი ვითომს და დაპირისპირებული სუბიექტის ერთმანეთზე თითქოს და სისხლის გველი დაპირისპირება რაც საბოლოო ჯამში კიდევ ერთხელ დაშლის და დააქუცმაცებს ჩვენ ქვეყანას. ბატონო მამუკა, უნდა აღინიშნოს რომ პოლიტიკურ სივრცეში ერთ-ერთი გამორჩეული სუბიექტი გახლავთ საქართველოს პატრიოტული ალიანსი რომელიც არ უერთდება თუნდაც სხვა ოპოზიციურ ძალებს როგორც არის ნაციონალური მოძრაობა და სხვა პოლიტიკური ოპოზიციურ გაერთიანებაში შემავალი პარტიები, ის მოქმედებს დამოუკიდებლად. ამავე დროს უნდა აღინიშნოს, რომ ყველა ის თემა, რაც თქვენ ახსენეთ, თუნდაც 2008 წლის ომის თავიდან გამოძიება, დამნაშავეების დასჯა, ეს ყველა თემა არის აბსოლუტურად თანმიმდევრულად საქართველოს პატრიოტული ალიანსის მიერ ყოველთვის გაპროტესტებული და შეიძლება ითქვას, ისინი მუდმივად საუბრობდნენ იმ ძირითად მნიშვნელოვან პრობლემებზე, რაც სახელმწიფოებრიობისთვის იყო აუცილებელი და აუცილებლად გამოსაძიებელი საქმეებიც. როგორ ფიქრობთ თქვენ, დღეს ქართული ოცნება არ აძლევს ასეთ ძალებს არანაირ გასაკან. შეიძლება ითქვას, რომ პირიქით ძრგუნავს მათ, ახაც ნახეთ არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე, თუ როგორ გაუყალბე საქართველოს პატრიოტული ალიანსს ხმები და მტკიცებულებები არსებობს ამისი ჩვეულებრივი ოქმების სახით, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ არ აწყობს ქართულ ოცნებას მსგავს ძალებთან ერთად თანამშრომლობა, მათ აწყობთ და უფრო კომფორტულად არიან ნაციონალურ მოძრაობასთან და ასევე სხვა დანარჩენებთან. რაც შეეხება პატრიოტთა ალიანსს. დიახ. თქვენ ალბათ მოიხსენებათ, რომ ჩვენ პიროვნულად ძალიან გაგრძელებით. დიახ, კი ბატონო. ალიანსის ლიდერებთან, არა მარტო პოლიტიკიდან, არამედ ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ისინი პოლიტიკაში არიყვნენ, ასეთი ადამიანები ვიცხოვრობდები. მიუხედავად ამისა, ჩვენ თავს უფლებას ვაძლევ ღია საჯარო ეთერში განვაცხადო, რომ აი თქვენ ბზანეთ ახლა ისინი საუბრობდნენ ამაზე. დიახ. ამაზე როცა მე საუბრობ სახალხო პარტია როცა საუბრობს, ეს არის სახალხო პარტიის მაქსიმუმი, იმიტომ რომ მას სხვა ბერკეტი არ გააჩნია. მაგრამ როცა გაქვს საპარლამენტო ფრაქცია, როცა გაქვს მედიაზე წვდომა, როდესაც გაქვს უფრო მეტი საშუალება საზოგადოებასთან, მისე უფრო მეტი რესურსი, ასე ვთქვათ. როცა გაქვს შეკრების ადგილი, ჩვენ ოფისი არ აგვაქვს და ვერც ინიციატივას ვერ გამოვიჩენთ. როცა გაქვს უფრო მეტი მოკითხულება. უფრო მეტად შეგიძლია თავისუფალი დამოუკიდებელი თამაში. უფრო მეტად შეგიძლია გახდე მხარი. უფრო მეტად არის შესაძლებელი, რომ ის იდეები, რომელზეც საუბრობ, ის იდეების უკან ძალა შექმნა. ამისთვის საჭიროა ფართო კარების გახსნა. ამისთვის საჭიროა დიდი დისკუსიის მოწყობა. შეიძლება ჩვენ ერთმანეთს არ ვეთანხმებოდეთ მთელი რიგ საკითხებში და გქონდეს განსხვავებული აზრი, თუნდაც დაპირისპირებული აზრი, ეს არაა მთავარი, მაგრამ არის ის, რაც გვაკავშირებს ერთმანეთთან. თუნდაც სამართლიანობის დამკვიდრება, თუნდაც საარჩევნო კანონმდებლობა, ყველაფერს თავი დავანებოთ. აი სამწუხაროდ არ მოხერხდა, ვერ მოხერხდა, არაიღო, ვერ აიღო, არ ვიცი თავის თავზე, იგივე პატრიოტთა ალიანსს, რომელსაც შეეძლო ამ შემკრების ფუნქციის აღება. აი დღეს აუცილებელია, ყველა პოლიტიკურმა სუბიექტმა ეს აიღოს. ვერ დაანახა სახალხო პარტია, ვერ დაანახა გასაგებია, იმიტომ რომ რესურსის დეფიციტი აქვს. უფრო მეტი რესურსი აქვს დამეთანხმებით პატრიოტთა ალიანსს, ბოლო ფრაქცია პარლამენტში სხვა რესურსზე არაფერზე არ საუბრობ. მაგრამ აუცილებელია სწორედ ის, რომ აი ამ ოცნება ნაცების, ამ კოაბიტაციის პოზიციას, პოლიტიკას არა მარტო სიტყვით, არამედ საქმითაც გავემიჯნოთ, შეგვნათ ახალი, თუნდაც დღეს არ არის გვიანი, შეგვნათ ახალი ცენტრი. სადაც თქვენ საუბრობთ ცენტრზე, სადაც იქნება რამდენიმე. რა თქმა უნდა. ერთი ინტერესების ირგვლივ. ერთი ინტერესები, მთავარი ინტერესი დღეს ჩვენ რა გვაქვს? ჩვენ გვაქვს ორი მთავარი ინტერესი. პოლიტიკას თავი დავანებოთ, ორიენტაციას თავი დავანებოთ, ეკოხედებს თავი დავანებოთ. ორი მთავარი ინტერესი გვაქვს. პირველი არის ის, რომ არ შეიძლება ოცნება ნაცების სახში მარტო დატოვება.
Ანუ არ შეიძლება ბავშვს ასანთი დაუტოვო ხელში, რომელიც შემძლებელია, რომ ცეცხლი წაუკიდოს შენ სახლს, შენ ქვეყანას ამ შემთხვევაში. ეს ერთი, და ეს უნდა ჩაიშალოს, მათი ცალკე ყოფნა სახლში არ შეიძლება. Უბრალოდ მარტო ცალკე ყოფნა სახლში რა. ეს ერთი ამოცანა გვაქვს და მეორე ამოცანა შეიქმნას ისეთი საარჩევნო გარემო და საარჩევნო კანონმდებლობა, რომელიც ყველა პარტიას მისცემს საშუალებას, რომ თავისი შესაძლებლობები აჩვენოს და ის გაყალბებები, რომელზედაც იყო, ის აღკვეთოს. როგორც საკანონმდებლო დონეზე, ასევე პრაქტიკის დონეზე, რაც ჩვენთან ხდება. აი ამ ორი ამოცანის ირგვლივ არის შესაძლებელი, რომ განკვეული რიგი პარტიებისა დაждდეს ერთმანეთთან, მოკიდემორი მოსწონს, არ მოსწონს, სხვა საკითხებზე როგორ უყურებენ ერთმანეთს, უნდა დაიკიდოს, სხვა საკითხებზე არ საუბრობთ, ვინც ამოიღებს სხვას, ჯარიმა ამდენი ამდენი. ამ ორ საკითხთან დაკავშირებით უნდა იყოს საუბარი და თუ ეს გაკეთდება, სახალხო პარტია დიდი სიამოვნებით მიიღებს ამაში მონაწილეობას. თორე მარტო საუბარი იმაზე, ვიშვიში, რომ აი ჩვენ ცადეთ არ გამოგვივიდა, დღეს აღარ კმარა. როდესაც სახალხო პარტიას ჰქონდა მსგავსი რესურსი, ის მაქსიმალურად იყენებდა და არა მარტო დაუშვათ, რომ ავიღოთ ასე იგივე საარჩევნო კანონმდებლობასთან თუ სხვა საკითხებთან დაკავშირებით, აფხაზეთის თემასთან დაკავშირებით, რამდენჯერ ყოფილა შემთხვევა, რომ ჩვენ არა მარტო ჩვენი, არამედ ჩვენთვის მიუღებელი პოლიტიკური პარტიის განცხადებები წაგეკითხავს პარლამენტის ტრიბუნიდან, პარლამენტში შეკრებები მოგვიწვევია და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ქუჩაში ერთობლივად გამოვსულ ვართ. იმისთვის, რომ რაღაცა თუნდაც აი მახსენდება, 96 წელი იყო, დადგენილება მივიღეთ ერთეული მწერლობის აღდგენის კონცეფცია სახალხო პარტიის ინიციატივით, მაგრამ სხვების დაგვეხმარა და მარტო ეს ჩვენი ძალა ამას არ ეყო. მაგრამ მხოლოდ ქუჩაში გამოსვლაც არ კმარა. არ კმარა. აქ არის საკანონმდებლო მუშაობა. აქ არის პოლიტიკური მუშაობა, საზოგადოებასთან მუშაობა, ქუჩაში გასვლა, დიპლომატიურ კორპუსთან მუშაობა. და მთლიანად კომპლექსი პოლიტიკური არსენალისა, რაც კაცობრიობას გამოუყენებია. და უნდა აჩვენო ის, რაც თქვენ ბრძანეთ, რომ ოცნებისთვის მთავარი კომფორტულია ნაცებთან ყოფნა, აი რა თქვენ ბრძანეთ. ამის რეალურად უნდა აჩვენო, რატოა კომფორტული. და როცა ჩვენ აცვენებ, რომ ნაცმოძრაობა ღიად მიდის, უბრალოდ ოცნება ღიად იქრება, იკითხეთ, აი შემდეგ შეგვიძლია პრეტენზია განაცხადო. ელემენტად ამ ჯგუფს, სოლიდურ ჯგუფს, დამაჯერებელ ჯგუფს, როცა მოსახლეობის ფართო ნაწილი უჭერს ხარს, შეუძლია ცალკე დაელაპარაკოს დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს, ცალკე აუხსნას სხვებს ამის შესახებ. ყოველ შემთხვევაში აუცილებელია დღეს დღეობით ბურთი და მოედანი არის ოცნების და ნაცმოძრაობის ხარეზე, საარჩევნო შედეგები ამას მეტყველებს. ანუ აქ არის ჩვენი ნაკლოვანებები, ჩვენი მუშაობის, ეს არის გამოსასწორებელი და აუცილებელია, რაც შეიძლება მალე გამოსწორდეს, თორე სხვა ალტერნატივა ჩვენ არ აგვაქვს, კვლავ ამ ორ სუბიექტს უტოვებთ ერთმანეთთან მარტო საქსი ყოფნის საშუალებას და ასანთია ხელში და ასანთი უნდა დავართვათ. დიახ, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ სხვა გზაც, ასე ვთქვათ, გარდა პროტესტისა, ახლა ამჯერად არტოვებს ხელისუფლება, არტოვებს და რატო არტოვებს ხელისუფლება? იმიტომ არტოვებს ხელისუფლება, რომ ჯერეთი კომფორტულია მასთან ურთიერთობა და საზოგადოების ნაწილი მის მხარეზია, როცა ბუშტებზე, შეშებზე თუ სხვა დანაშაულებზე საუბრობს. მაგრამ ჩვენ უნდა შევთავაზოთ საზოგადოებას პოზიტივ. ჩვენ დავიღალეთ საზოგადოებაში, ანუ დავიღალეთ სიახლე. დაიღალა რის გამო? ნეგატივის გამო. პოზიტივით არ შეიძლება ადამიანი დაიღალოს, სიყვარულით არ შეიძლება ადამიანი დაიღალოს, არ შეიძლება მეგობრებთან ურთიერთობის საქმეს რო აკეთებ, როგორ შეიძლება ადამიანი დაიღალოს? შეუძლებელია, რომც დაიღალოს, ისეთ ნეტარებას გნობს, ბებია შვილიშვილის და რაც არ უნდა დაღლილი იყოს, შვილიშვილი თუ დაეცემა, მაინც ამოდგება, მივა და ააყენებს, იმიტომ რომ უყვარს ის. აი სწორედ ასე, ჩვენ უნდა პოზიტივი შევთავაზოთ, ჩვენ კონკრეტული საქმეები უნდა შევთავაზოთ, ჩვენ უნდა შევთავაზოთ რეალური საარჩევნო კანონი, საზოგადოება დაინახოს, დაზიანდოს უარს ხელისუფლება, ჩვენ უნდა შევთავაზოთ იგივე თუნდაც კოვიდთან დაკავშირებული საკითხები, აფხაზეთის თემატიკა უნდა შევთავაზოთ, კონცეფციები ჩამოწერილი კონკრეტული ომის ცხინვალთან დაკავშირებული ჩვენი პოზიცია, გარეშთან დაკავშირებით, აი ყველა ის აქტუალური თემა, რაც ჩვენ წინაშე დგას და რომლის გათამაშებასაც ხან დაჭირდება გარეშ გაათამაშებს, ხან დაჭირდება პანკის გაათამაშებს, ხან დაჭირდება ბორდერიზაცია ცხინვალის რეგიონში გაათამაშებს, ხან კოვიდს გაათამაშებს, ხან აი ეს უნდა წაართვა.
ეს ინიციატივები შენ უნდა გამოხილე პოზიტიური ინიციატივებით, შენ უნდა დააყენო საქმის კურსი, წამოწიო წინა პლანზე და ამ სიტუაციაში გამოჩნდება, მოქმედებაში გამოჩნდება, რომ ვის რა ინტერესი აქვს და ხელისუფლება იძულებული გახდება, რომ პასუხი გაქცეს ამ კითხვებზე. მას რა ამ კითხვებზე არ უნდა პასუხის გაცემა, იმიტომ ურჩევნია რაც მოძრაობა. იმიტომ ურჩევნია და ჩვენ უნდა ვცადოთ პირიქით, ჩვენ უნდა ვცადოთ და თუკი ვინიცობაა და ამაზე არ წამოვა ხელისუფლება, ნუ მე კიდევ ვიმეორებ, რაც არის პოლიტიკურ არსენალში კაცობრიობას, რაც გამოუგონებია, ყველაფერი კანონის დაცვით, ყველაფერი უნდა განხორციელდეს. დიდი მადლობა ბატონო მამუკა საინტერესო საუბრისთვის. შევახსენებ მაყურებელს ადამიანს მენელ სახალხო პარტიის თავმჯდომარე მამუკა გიორგაძე გსტუმრობდა დღის სტუდიაში. მე საღამომდე გემშვიდობებით, საღამოს გადაცემაში დღის ბოლოს შევხვდებით ერთმანეთს. დროებით.